არის ბევრი ადამიანი, რომელსაც უნდა თავისი ცხოვრება შეცვალოს, მაგრამ მომდევნო დღეს დგება და იგივეს აკეთებს. შენ თუ ხვალე იგივე გააკეთე, რაც დღეს, შენი ცხოვრებაც ავტომატიურად იგივე იქნება. ამიტომ ყოველთვის უნდა მოძებნო ისეთი გზები, რაც გაახტევს შენ ოცნებებს. მე ყოველთვის ვიძახი, ოცნება და სიზმრები არ არის ის, რასაც ღამე ხედავ ბლოგში როცა მიდიხარ. არის ის, რაც არ გაძინებს. ძალიან მწამს ღმერთის. ყველაზე რთულ მომენტებში, რაც ცხოვრებაში მქონია, როცა მინდოდა რომ მიმეტოვებინა ყველაფერი, ვინც გამინათა მზა და ვინც ჩემს გვერდით იდგა ყოველთვის და ვინც მომცა ეს არაბუნებრივი ძალა, იყო ღმერთი. ეს ტალანტი რაც მაქვს დღეს და რაც ხალხი ხედავს, მომცა ღმერთმა.